კალენდარიდან ახლა 17 რა დღეს არის? 17? ესე 17. ხო. დეკემბერი 17 დეკემბერი კვირა. მოგესალმებით მეგობრებო. ჩამოვედი კახეთში ორშაბათი დღეა და დღეს უნდა დავიწყო სალონის აწყობა. ეხლა გამოვიცვლი, ჭამე, მივირთვი, გამოვიცვლი, დავტანი ტელეფონს და დავიწყებ სალონის აწყობას. მოკლედ, მე მზად ვარ, თქვენც მოიმზადეთ ეხლა და დავიწყებ. აი ამ ხალიჩის ჩადებას, ცოტას მივასუფთავებ, ხელით ეს გავრეცხე წინაზე, მაგრამ მაინც ოდნავ მტვერი დაედო, ჩამოვფერთხავ და ჩავდებ უკვე შიგნით. მანამდე მანქანიდან უნდა ამოვიღო, უბრალოდ ამოვასუფთავ ნაგავი, ცოტა ბევრი დაგროვდა, იმიტომ რომ იმ დღეს წვიმა იყო და ვეღარ შევინახე სუფთად, ასე ვთქვათ, ამას ახლა გავწმინდაო, შველი ტილოთი. აი ესე გამოვიდა ბეშუმი რო დავასხი, აი იქით ესე არის. რავი, ძალიან კარგად გამოიყურება. მოკლედ დავიწყეთ. გავწმინდეთ და ეხლა უნდა ჩავდო უკვე ხალიჩა. ესე გამოიყურება ეხლა. ეტაპზე ვარ და დამავიწყდა ფეჩის ტრუბები რო ჩამელაგებინა, რომელიც უკანა სავარძლების ფეხებში უბერავს. ეხლა უნდა ამოვიღო და დავაყენო ის და თავიდან ჩავალოგო. ჩავდო წინა ხალიჩა. მაგრამ ჯერჯერობით აი ესეა რა. კარგად გამოიყურება. მე მოვწყოს. ჩალაგება დამავიწყდა იმ პლასმასების. ეხლა უნდა ჩავდო თავიდან. ჩადები ახლა უკვე? ისინი დავამაგრებსო. ეხანა რო ერთი აკლია? სად? იქა იმაზე, ბორდი. არა, ეგრე არის. ორი ცალი აქვს. ახრეტილია. წავიდა. ორივე დაამაგრე? კი. კიდე ხორაფერი გავიწყდება. მერე კიდე რო ამე. არ ვიცი. ხო და ნახე. მიყოლებით რარის მერია მეერე. დავიწყეთ. მოკლედ, წინა ხალიჩა ჩავდე. აი ესეთი გამოვიდა. ეს იმედი ალაქები არ არის. არა, აი ესე აუცოქო. გათეთრდება. კაროჩე ესეთი გამოვიდა რა. ხალიჩა გარეცხილია, მაგრამ დროთა განმავლობაში მტვერმა თავის იქნა მაინც. მაგრამ არაფერი ისეთი. ესე გამოდის. აი აქ ცოტა დარჩენილა. თუ არა ვეღარ გავიგე. რავი რა. ესეთია. აი ხელს რო გადავუსვავ, პრიალი გაუდის. მე მგონი გარეცხილია რა. ეხლა ავაწყობ ტორპედოს. დავუმაგრებ ფეჩის გაყვანილობას და ტორპედოსაც დავამაგრებ.
ამ ხამუთებზე რომ მოხსენი იყო კაბელები. ამიტომ ეხლა წინასწარ გავამზადებ ამ ხამუთებს, დავუყენებ უკვე, უბრალოდ გავუყრი. თითოეულ ადგილზე აი რამდენია. 8 ცალი ხამუთი. ესეთ ხამუთს გავამზადებ, რომ მზად იყოს კაბელების ასამაგრებლად. და დავაყენებ მერე უკვე ამას. ამ შპილკას რო ვეძებდი, მანქანაში ყოფილა. იმ დღეს ჩემმა დეიდაშვილმა მითხრა შანსი არ არის ორო არ იყოსო და ბაგაჟნიკი ახადა, საბარგული და ნახა შიგნით იყო. გიუტყო და აღარ იძებო, დაანებე თავი. ის მოვილო. ეხა ფეჩზე მარტო დამრჩა მოსაძებნი რადიატორი, სავარაუდოდ რადიატორს მთლიანად შევცვლი, აი იმ ტრუბებიანად და დავაყენებ ახალს, სულ ახალ ნაყიდს რა. ეს არის ფეჩის ჩამრთველის კაბელი რა, რომელიც ერთდება აი ამაზე. და ამაზე რო შევაერთო, ეხავე, ანუ ეს გავხსენი, მოვხსენი, აი აქ იდება ატორჩიკი. ეს უნდა ჩავაყენო უკვე აი აქ, ამ დირკაში, ამოუყვანო კაბელი. ამ რეზინით უნდა დავამაგრო იმ დირკაში, აი ეს უნდა დავაერთო უკვე ამ მოტორზე და შემდეგ უნდა მივაყენო. განსი არ გამომივიდეს და ნახოთ რა. ძალიან მაგარ მუღამში ვარ, ეხლა უკვე ვაწყობ. უკვე всё, გიჟივით ვარ. მოკლედ ნახოთ რა გამოვა. უნდა გავერთო შრომაში ვარ. აჰა, მაითაც გაწმინდე. გაწმინდე, მაით, მოდი. მაით ეხლა. ეხლა ვაკეთებთ, ანუ აქედან ვაყენებთ, აი ეს პრაკლატკარი. დასამაგრებელი, ამიტომ ამას შიგნიდან შევალ. შიგნიდან დავაწებებ რამით, რომ აქედან არ აერიოს ზაზორი და მე უკვე აი ამ ბოლტებით უნდა დავუჭირო. ერთ ცალი ბოლტი მაკლია, მაგრამ არაუშავს ვიპოვი და დავაყენებ. მოკლედ იქიდან წებო წავუსვი ის რომელიც კრიშაზე გამოვიყენე, ცოტა ხანი გააკავებს და ახლა უნდა შევსვა, რომელსაც რაღაცები ხელს უშლის. გუშლის ხელს. სამწუხაროდ ტელეფონი უნდა დავდო ცოტა ხანი. დიდი ალბათობით აქეთ ამ მხრიდან უშლის რაღაც ხელს. დრო აქეთ არის ტრუბები და ათასი მაიმუნობა. ხო. ეგრეც ვიფიქრე. მოკლედ. აქედან, აი ხო. აი ეს რაღაც იყო გამოსაძრომი და მაგიტო არ შემოდიოდა. თუ გინდა, იცი რა ქენი? მოდი. აი მე მოვაწვევ და აგერ იქნება ბოლტები, მაგრამ კლუჩი აქ მაგ მოსატანიდათ უნდა და კლუჩს მოვიტან და გავაკეთოთ რა. ეგეც ათიანი. ნელა საღამოვდება და უნდა მოვასწრო რა. აი ეს ზის. პროსტა აქ 5 ცალი ბოლტია. მე ვიპოვე 4. თან პლუს აი ესეთებია. 2 დიდია, 2 პატარა. მესამე მინდა ვიპოვო, რომ გავიგო რომელი ყენდება ზემოთ, რომელი ქვემოთ. ანუ 3 რომელიც იქნება, ის ყენდება ქვემოთ. ეს 10-იანია ნამდვილად. ეხლა მაგ ბოლს მოვძებნი, ვეცდები იქნება იყოს და
არა უნდა იყოს თან. შანსი არ არის რომ არ იყოს, მაგრამ სად არის? აი ამის იქით არ უნდა იყოს. დარჩას. მაგის დიდაც. ეგეც ეგრე. მესამეც ვიპოვე. ანუ გრძელი ყენდება ქვემოთ და პატარა ყენდება ზემოთ. წავედით და უძახებ ახლა ბაბუაჩემს და დავაყენებთ. აი რა კაცო გამიჭირე და გამიგე. მაშინ დაიჭირე. მაშინ შენ დაუჭირე. აჰა. აჰა. მოდი მართლა რა. მოდი რა შენ გადაიერე. გადავიღო? რანაირად არის? აგეთ. მოკლედ გაკეთებული მქონდა უკვე. ესეც დავუჭირე, ესეც დავუჭირე, ესეც და აი ეს მოვწყვიტე. ყარად არის, მაგრამ ერთი ბოლტი მოვწყვიტე. მოკლედ, ეგ არაფერი. ეს უკვე დავაყენე და ეხა რა დამრჩენია, არც არაფერი. ეხა აკაურობას მივალაგებ და დაღამდა უკვე, ამიტომ დიდად მუშაობას აზრი აღარ აქვს, უბრალოდ გადაღებას არა აქვს აზრი, ამიტომ გავჩერდები. და მოკლედ დღეისთვის მარტო ეს იყო. მაგრამ სავარაუდოდ ხოლმე გავაგრძელებ გადაღებას. აქედან გამომდინარე არაფერი ისეთი საგანგაშო არ არის. მოკლედ ხამემშვიდობისა, ეს განგსტერობა ყველაზე მაგარი. დავალაგებ ხა აკაურობას და გავაგრძელებ ხვალიდან. აუ ეს ისევ დაისვარა, მაგრამ არაუშავს, თავარია ჟანგი აღარ აქვს მანქანას.
ან კიდე ეხა გამახსენდა რომ უკანა ფანჯარასთან რაც არის ქვემოთ და საფენი დინამიკები რაზეც დგება არის განახეთ რა კარდონის რაღაცა ისეთი ის არის მატერია მაღაზიაზე მაგ გადასაკრავი ნაჭერი ძალიან საინტერესო ნაჭერი და ეხლა განახეთ აი ეს უნდა გადავაკრა ბებიაჩემ მომითხრა მეთქი რამე ნაჭერი ხო არ გაქვს ხო და ესეთი რაღაც მოვიფიქრე ეს არის საწოლი მაგრამ მოუხდება მაგას და ცოტა მხიარულიც გამოვა რა მოკლედ ეხლა მაგას გადავაკრავ და იმედია კაი გამოვა მე უფრო ანუ მე ვუთხარი რაღაცა მხიარული ფერი მინდა მეთქი და ეს გამომიტანა რა და რა ვიცი ცდი თუ არა და მოხსნი რა პრობლემა არის აი როგორ თუ გაინტერესეთ როგორ გამოდის 34 წლის დაგროვილი მტვერი აი ეს ეხლა მას გადავყრი გარეთ და დავაკროთ იმ ნაჭერს აღარ შორდება აი არაუშავს ამას სამწუხაროდ არა გადავიღებ მაინც გადავიღებ კაცო ეხლა ვეგეგობრებო არ ტოვებთ არსად გადავიღებ თაინებს მაგრამ არაუშავს სასაცილო უნდა ყოფილიყო მაგიტო გავაკეთე მოკლედ დღევანდელ საღამოს მოვჭი და მეტი აღარაფერი შემიძლია გავაკეთო всё არ გემშვიდობებით იმიტომ რომ ვიდეო საბოლოოდ გაგრძელება იქნება